აი 15 წუთი აკლია. ეს ისეთი ამბავია, იყო და არა იყოს ჟანრს რომ მიეკუთვნება. ან იქნება ასე მხოლოდ იმიტომ მეჩვენება, რომ წარსულია და თანაც ისეთი, უხსოვარი ცროა და თან ვიღაცას, ნამდვილს და ხელშესახებს ეკუთვნის. ფაქტი ისაა, რომ რაც ეს ამბავი მოვისმინე, დრომ და ახალი წლის დღესასწაულმა ერთი ორად შეიმატა ახტაცება და სევდა. როდის იყო ეს? 1900 18-ში. ხო. 1918 წელს თბილისელებმა 15 წუთის დაგვიანებით იზეიმეს ახალი წელი. სულ ვფიქრობდი, რომ ახალი წელი ოჯახებისთვის, შეყვარებულებისთვის, ბავშვებისთვის და იმ ადამიანებისთვისაა, რაღაც დიდი და ნამდვილი მოსაგონარი რომ აქვთ. ეს კი მთელი ქალაქის მოგონება იყო. ამის მიზეზი იყო შტაბს როტმაისტერი ევგენი აფხაზავა. სხვადასხვა ამ აფხაზავას სოლოლაკში ყავდა სატრფო. და იმ სატრფოს სიტყვა მისცა, რომ ახალწლის საღამოს მოვალ შენთან წითელი ბარდებითო და მერე ახალწელს ერთად შევხვდეთო. ის ქალი ამას ისე ყვებოდა მესამე პირში, თითქოს ვინმეს ღაბრულის ამბავი ყოფილიყო. თუმცა მის მონაყოლში პაუზები, ხელების მოძრაობა და ნაპერწკალ შენთებული თვალები უნებურად ამბობდნენ, რომ ეს მისი ამბავია. მოხდა ისე, რომ ახალგაზრდებთან ერთად, თავის მეგობრებთან ერთად ორთაჭალაში ქეიფობდა. ქეიფობდა და გაერთო. დაიწყდა მიცემული სიტყვა. საათს რო შეხედა, მაშინ გაახსენდა. და უკვე 12-ის ნახევარი იყო. 12-ის ნახევარი იყო და რა თქმა უნდა გამოვარდა იქედან. სიმწრით იყიდა წითელი ბარდები. ეტლი გამოიძახა და სოლოლაკისკენ გაფრინდა. შვიდების მოედანზე რომ მივიდა 12-ს 5 წუთი აკლდა. შევარდა შენობაში. შიდა კიბებით აირბინა, სადაც საათი ეგულებოდა. და იქ სომეხი მესაათი იჯდა. მუხლებში ჩაუვარდა და თხოვა. ძალიან თხოვ, ძალიან 15 წუთით. აი 15 წუთით გააჩერე საათი. მეორე დღეს მათი ამბავი ყველა მიცოდა. ისიც გაიგეს, რატომ მოვიდა ახალი წელი 15 წუთით გვიან. რა თქმა უნდა, მათთვის და მე საათისათვის არავის უსაყვედური. არასოდეს საყვედური არ დაწდენი არ არის. ამ საახალწლოდ რამდენჯერაც ჩავივლი ძველ თბილისში, სახლამდე მისასვლელად წარმოვიდგენ, რომ კიდევ დაიარებიან ევგენი აფხაზავას ნაირი ადამიანები. შენ გამო, არც მეტი არც ნაკლები ახალ წელს რომ გადაწევენ, თუნდაც მეტაფორულად, ერთი დღისთვის, ერთი წლისთვის, 100 წლის შემდეგ მოსაყოლად. და სხვა რა შეუძლია მე საათეს, რომელიც ახალ წელსაც დროის გამრიგეა, იმის გარდა რომ სიხარული დააგვიანოს ყველასთვის, როცა ამით სიყვარულის ისტორია იწერება. ბოლომდე არ თქვა ვინ იყო ის გოგონა, მაგრამ
მე ზუსტად ვიცი ვინცაა. კარგია, მოგონებები. მადლობთ, რომ გამახსენეთ.